გასულ კვირას ცნობილი გახდა, რომ საქართველოს ავიაბაზარზე ახალი ავიაკომპანია იწყებს ოპერირებას. ამასთან ინფორმაცია გავრცელდა უკვე არსებული ავიაკომპანიის მხრიდან ახალი მიმართულებების დამატების შესახებაც. კიდევ რა სიახლეები იყო საქართველოს და მსოფლიოს ავიასექტორში? ამას უკვე მარია მიზორია მოგვიყვება. მარიამ, დილომშვიდობისა და გისმით. დილომშვიდობისა, ნინი, მიესალმები საქმიანი დილას. მაყურებელს, როგორც ჩვენ თქვი, საქართველოს ბაზარზე ოპერირებას ნიდერლანდების სამეფოს ბიუჯეტური ავიაკომპანია ტრანსავია იწყებს. 2024 წლის ხოლის სანავიგაციო სეზონზე ავიაკომპანია ამსტერდამი თბილისი ამსტერდამის მიმართულებით იფრეს. ავიარეისები 20 აპრილიდან კვირაში ორი სიხშირით, 4 შაბათს და შაბათს შესრულდება. ტრანსავია ნიდერლანდების სამეფოს ნომერ პირველი ბიუჯეტური და სიდიდით მეორე ავიაგადამზიდავია. Air France KLM-ის ჯგუფის წევრი ავიაკომპანია 50 წელია ნიდერლანდებიდან 20-ზე მეტი ქვეყნის 100-ზე მეტი მიმართულებით დაფრინავს და ყოველწლიურად 9 მილიონი მგზავრი გადაჰყავს. ტრანსავიას 7 ბაზა აქვს. ამის სახეფ ინფორმაციას კი ავრცელებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი. Თურქულ-გერმანულმა ავიაკომპანია სანექსპრესმა ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე ანტალიის გარდა ფრენები თბილისის მიმართულებითაც იზმირიდანაც უნდა დაიწყოს. ანტალია-თბილისი, ანტალია-საჰაერო ხაზზე სანექსპრესი ოპერირებას აპრილიდან კვირაში ორი სიხშირით განახლებს. ხოლო რაც შეეხება იზმირი-თბილისი, იზმირი-საჰაერო ხაზს, აღნიშნულ მარშრუტზე ავიაკომპანია კვირაში ორი სიხშირით იფრეს. კომპანიის ინფორმაციით, მგზავრების დიდი ინტერესის ფონზე სანექსპრესი ბათუმის მიმართულებით ოპერირებასაც განიხილავს. აღსანიშნავია, რომ სანექსპრესის საქართველოს ავიაბაზარზე 2023 წელს შემოვიდა. სანექსპრესი 95 წლის წინ ანტალიაში დაფუძნებული ავიაკომპანია და იზმირისა და ანტალიის ძირითად ავიაგადამზიდავს წარმოადგენს. ის გახდა პირველი კერძო ავიაკომპანია, რომელმაც 2001 წელს მომხმარებელს თურქეთსა და გერმანიას შორის პირდაპირი რეგულარული ფრენები შესთავაზა. Skytrax-ის მიხედვით სანექსპრესი 2022 წლის საუკეთესო ტურისტულ ავიაკომპანიად დასახელდა. მისი ავიაპარკი 77 საჰაერო ხომალდისგან შედგება, რომლებიც 200-მდე მიმართულებაზე ასრულებენ რეისებს. გერმანიის ერთ-ერთი უდიდესი ავიაკომპანია Condor Airlines-ი, რომელიც სპეციალიზებულია ტურისტულ მარშრუტებზე, 2025 წელს თავისი ფლოტიდან ყველა Boeing-ს გაიყვანს. ავიაკომპანია ამჟამად Boeing-ის და Airbus-ის თვითფრინავებით დაფრინავს. განვითარების სტრატეგია ითვალისწინებს, რომ Condor-ის ფლოტში დარჩება მხოლოდ ევროპული წარმოების Airbus-ის საჰაერო ხომალდები. გერმანული ავიაკომპანია თავდაპირველად ანუ წელსვე Boeing-ს 767-ის თვითფრინავებით ოპერირებას შეაჩერებს. 2025 წელს კი ექსპლუატაციიდან იღებს Boeing 747-ის თვითფრინავებს, რითაც საბოლოოდ გაიყვანს საკუთარი ავიაპარკიდან Boeing-ის მიერ წარმოებულ ყველა თვითფრინავს. აღსანიშნავია, რომ Condor-ს Boeing 757-ებთან დაკავშირებით სალინზიგო ხელშეკრულებები 2028 წლამდე აქვს, თუმცა თვითფრინავების ხანდაზმულობის გამო ამ ტიპის თვითფრინავების ფრენის დროულად შეწყვეტა გადაწყვეტა. იუწყება AeroD. Air FleetNet-ის ცნობით, გერმანული ავიაკომპანიის ფლოტში დარჩენილი სამი Boeing 767-ის საშუალო ასაკი 29 წელია, ხოლო Boeing 757-ის 24 წელი. Condor-ი აპირებს მნიშვნელოვნად განახლოს თავისი ფლოტი უახლოეს წლებში. ამისათვის მან Airbus უკვე შეუკვეთა ახალი თაობის თვითფრინავები: A320neo, A321neo და A330neo. ეს თვითფრინავები ჩაანაცვლებს ძველ თვითფრინავებს. ირკვევა, რომ Condor-ის ფლოტის ზოგიერთი Boeing 757 შეიძლება უკრაინული ავიაკომპანიის Skyline Express-ის ფლოტში აღმოჩნდეს. 2023 წელს ავიაკომპანიამ მიიღო ორი Boeing 757, რომლებითაც ადრე გერმანელები სარგებლობდნენ. ახლა Skyline Express-ი აქტიურად იყენებს ამ თვითფრინავებს პოლონეთიდან ტურისტულ მარშრუტებზე. Turkish Airlines-ის გენერალურმა დირექტორმა ბილალ ექშიმ განაცხადა, რომ გასულ წელს 39 ქვეყანაში კომპანიის თვითფრინავების უცხოური ავტორიტეტების მიერ ჩატარებული უსაფრთხოების 82 ინსპექტირებისას თითქმის ნულოვანი დარღვევის აღმოჩენა მოხდა. ექშიმ სოციალური მედიის საშუალებით გააზიარა საერთაშორისო საინსპექციო ორგანიზაციების მიერ თვითფრინავებზე ჩატარებული უცხოური თვითფრინავების უსაფრთხოების შეფასების ტესტების შედეგები. გასულ წელს 82 უსაფრთხოების ინსპექტირება ჩატარდა ჩვენს 72 თვითფრინავზე 39 ქვეყნის 55 აეროპორტში უცხოეთის სამოქალაქო ავიაციის ორგანოების მიერ. ჩვენ დავიკავეთ ადგილი საუკეთესო ავიაკომპანიებს შორის მოპოვებული გამოვლენის არარსებობის 0.25-დიანი ქირებულებით, განაცხადა Turkish Airlines-ის გენერალურმა დირექტორმა და აღნიშნა, რომ საფას მიერ კომპანიის 72 თვითფრინავი შემოწმდა.
Оретас отстает от хитлес майсиден савиацию, когда сахадис газартис гамо, Германия аэропорт обидан пренебис сагрдмо платкачуртеба. Когда сахада бисрда ганихлеба рокурцум тавробит залис мовис нацилиром, шефсас 17 миллиарди евро с бюджетис хурали. Эстанха машем де гамоштарас, Германия са конституцию са самартум тавда первели бюджетис гегма уканонот гамоцхада. Ман гамо уканебели коронавирусис танхеби гада нацила климатис трансформации спончи савиацию секторис бюджетис кидеб эрт корректиреба. Стандарт билета без гада сахадис ахали ганукатаби даматабит отхаз ормуцда 5 миллион евро сагада сахадо шемусавлис синобироба. Гада сахада бисрдаз армия саумеба Германиис саавиацио индустрия. Финанста министра Кристиан Линдерма ахали тикетс тестер билета без гада сахади анум тавробис хтомазе укой каит анада министрта кабинетма исукой дамткица. Са парламенту процедура без танахмат канони ахла унда дамткицос Германиис бундестагмат. Гада сахада без гамо пасаби гайсрдеба. Километриани пренебисатуис ахали сапасури титкмис 3 евро тимети икнеба. 15 нахевари евро, 12 нахевари евро снацват. Шормадзилзе пренебисуис эс кидев упро метия. Титкмис 71 евро, 48 евро снацват. Гадахта экисребам гзауробс, макрам арис гамонаклисабит. Гада сахадебисган гатависупдебиан исини винц Германииден сазваргарет самхедро да самедицино мизнит мипринавс. Гада сахадис гадахта ар моуцевт 2 цламде асакис бавшобистуисац. Украинума авиакомпания Skyab Airlines мауретас отстас самцелс. Атятас хутас отстарва пренашия сруларац. Отстат эксмети процентит метия ауретас отста орицлис бонацемептан шедарабит. Агнишнули шесахеб ганцхадеба авиакомпания сахмасрулебелма директорма Димитрис Сероуховма гаагета. Азаве газ суцелс авиакомпаниям тависи твит принаобит титкмис меотхедит метим гзаврис гадагвана муахарха видрем омис пирвел церс. Эрц нахевар миллионзе метия адамьяни. Агнишнули джеркидев шорсари игиве мачу Близкан Ромелиц, Оретас Отстаерцелс Кукода, Маграм Чен Намдулат Гауцлердит, Агнишна Сероухова. Оретас Отстаерцелс Skyab Airlines Мадахлобит, Тексмедиатаси Пренашия Слода Дахлобит, Орна Хевари Миллионим Ксаврика Дайвана. Касуцелс Компаниям Кадацкута, Витро Украина Шиомим Динарабс, Каневитарабина Бизнеси Садац Шесазлебелия. А Мизнес Мисахцават, Skyab Airlines Маганекто, Персоналис Момзадеба, Лицензия Биста Твит Принаобис, Пренисунарионо Бишенар Чунеба, Пренисусаптхобис, Узрунок Опадам, ахал сооперацио регионебши гапартоба. Амгварат украинулма авиагадамзидавма, муахархо украиндан тависи 11 твитпринавис гаквана да, сва компаниябистуис момсахурабис мицодеба.